მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, ეთერშია გადაცემა იმედით გამოცდილი ხელები, ანუ ყველაფერი შეზღუდულ შესაძლებლობებზე. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ გადაცემის მსვლელობის დროს შემდეგ ტელეფონის ნომრებზე: 2388105 და 2188105, ასევე Skype მისამართზე ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. დღეს სრულიად მართლმადიდებლური ეკლესია წმინდა დიდმოწამე გიორგის აღსრულების დღეს აღნიშნავს. შეეწიოს წმინდა დიდმოწამე გიორგის ძალი და მადლი სრულიად საქართველოს, ყველას გილოცავთ ამ უდიდეს დღესასწაულს და ის ეკლესიები შეგეწიოთ, რომლებიც ძალიან მრავლადაა საქართველოში და ვახუშტი ბატონიშვილის სიტყვებით რომ თქვათ, არა არ საქართველოში არცა მთანი და არცა მაღალნი ბორცნი, სადაცა არ იყოს ტაძარი, ანუ ნიშანი წმინდისა გივარგისანი. და მე მიხარია, რომ დღეს ჩემს გადაცემაში, აი ამ განსაკუთრებულ დღეს, გიორგობა დღეს, ასევე განსაკუთრებული სტუმარი მყავს სტუმრად. ისიც რა, თბილისში, ჩვენ საყვარელ დედაქალაქში, დადის ერთი ძალიან საყვარელი, უთბილესი, უკეთილშობილესი, უნიჭიერესი ადამიანი, მხატვარი კახა ჩხატარაიშვილი. უღრმესი მადლობა ბატონო კახა მობრძანებისთვის. გამარჯობა, გინდათა გიგებას. გაიხარე კახა, გაიხარე. გაიხარე. ასევე გადაცემას სტუმრობს ბატონი კახა ჩხატარაიშვილის და ქალბატონი მაია ჩხატარაიშვილი, ქალბატონი გახლავთ ისტორიკოსი. უღრმესი მადლობა, ქალბატონო მაია. გამარჯობა, მივესალმები ტელემაყურებლებს. გაიხარეთ. მე მინდა გადაცემის დასაწყისში აღვნიშნო აუცილებლად, რომ კახას, ბატონი კახას დიაგნოზი გახლავთ: ორმხრივი კოხლიარული ნევრიტი და პარალელურად აქვს მეტყველები შეფერხებაც, მაგრამ ეს ადამიანი გახლავთ კიდევ ერთი დიდი და ნათელი დადასტურება იმისა, რომ შეზღუდული შესაძლებლობები მართლა არ არსებობს. ამიტომ მე აღარ, მოკლედ, არ მინდა შევაწუხო ბატონი კახა, არ დავღალო საუბრით უკაცრავად. და მე მინდა გადავიდე მის ავტობიოგრაფიულ მომენტებზე, მაგრამ ვიდრე მის ავტობიოგრაფიაზე გადავიდოდე, ჩემს მაყურებელს მინდა ვაჩვენო ვიდეო მასალა, რომელიც კახას შემოქმედებას ასახავს. გთხოვთ.
აი თქვენ ნახეთ როგორი ფერადოვანი შემოქმედება აქვს კახას და როგორი თავისებული მისეული ხედვა აქვს ფერწერაში. მე ხა აუცილებლად მინდა გაგაცნოთ კახას ბიოგრაფიული მონაცემები. თვითონ კახას რომ მკითხოთ, ბატონ კახა ჩხატარაიშვილს რომ მკითხოთ, რა არის მისი შემოქმედების კრედო? ის თავისი ჩვეული ღიმილით გიპასუხებთ. ჩემი შემოქმედების მთავარი თემა ადამიანი და მისი შინაგანი სამყაროაო და ნამდვილად მართლაც ასეა. ჩხატარაიშვილი კახა დაიბადა 1960 წლის 9 თებერვალს თბილისში, გაიზარდა რუსთაველზე. მან დაამთავრა ნიკოლაძის სახელობის სამხატვრო სასწავლებელი, შემდეგ სამხატვრო აკადემია, ქანდაკების ფაკულტეტი, რასაც მოჰყვა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფოტოხელოვნების ფაკულტეტი. კახა ჩხატარაიშვილი გახლავთ საქართველოს მხატვართა კავშირის წევრი, ფოტოხელოვანთა კავშირის წევრი და ამერიკის შეერთებული შტატების ოჰაიოს შტატის მხატვართა კავშირის წევრი. ბატონი კახა ზედმიწევნით გადმოსცემს ადამიანთა განწყობა ხასიათს მისი შემოქმედებისთვის დამახასიათებელი მკვეთრი და ნათელი ფერებით. ის სულით მოდერნისტია. მას ჰქონდა 15 ჯგუფური გამოფენა და 12 პერსონალური გამოფენა. კახა ჩხატარაიშვილის ნამუშევრები მოთავსებულია მსოფლიოს მრავალ ინტერნეტ კატალოგში. ჩვენ კიდევ ერთხელ ნახოთ ვიდეო, კიდევ ერთი ვიდეო მისი შემოქმედების შესახებ და შემდეგ ისევ გავაგრძელოთ ბიოგრაფიულ მონაცემებზე საუბარი, გთხოვთ. როგორც თქვენ ნახეთ, ესენი იყო ბატონი კახა ჩხატარაიშვილის ფოტოები. Ну, როგორც აღნიშნეთ უკვე მას ფოტო ეს ბატონი ბძანდება ფოტოხელოვანიც და ეს ფოტოები გახლდათ ერთ-ერთი გამოფენიდან გადმოღებული ფოტოები ვიდეოზე.
მე არ მინდა არანაირ დისკომფორტი შეუქმნა ბატონ კახას, ვინაიდან ნუ როგორც უკვე დასაწყისში ვთქვი, უჭირს მეტყველება, ამიტომ ინტერვიუში გასაუბრების დროს ზედმიწევნით, რაც მესაუბრა, აი ის მინდა გადმოგცეთ სიტყვასიტყვით და ამიტომ წავიკითხავ თუ შეიძლება თქვენს ნებართვით. ესე იგი, კახა ჩხატარაიშვილი ბავშვობიდან წიგნების გარემოცვაში იზრდებოდა. Ну, ოჯახი ინტელიგენტების ოჯახი გახლდათ. კახას мама გახლდათ ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი ქველი ჩხატარაიძე. რომელიც ივანე ჯავახიშვილის სახელობის ისტორიისა და ეთნოგრაფიის ინსტიტუტში მუშაობდა და ხელმძღვანელობდა შუა საუკუნეების ისტორიის განყოფილებას. სამწუხაროდ мама გარდაეცვალა 1995 წელს. მრავალმხრივ განათლებულმა პიროვნებამ მამამ კარგად იცოდა ზედმიწევნით შვიდი ენა. შესწავლილი ჰქონდა საქართველოს სამხედრო და ისტორიის საკითხები. უყვარდა და საკმაოდ კარგად იცნობდა ხელოვნებას. ბატონი ქველი ჩხატარაიშვილი პოეზიითაც ყოფილა გატაცებული და ამ საოცრად უნიჭიერეს ადამიანს ახალგაზრდობაში ლექსის წერაშიც გამოუცდია კალამი. კახა ჩხატარაიშვილის პიროვნებად ჩამოყალიბებაში უდიდესი როლი ითამაშა მამის დანატოვარმა უნიკალურმა ბიბლიოთეკამ, სადაც იშვიათი ისტორიული ხელოვნების და ბიბლიოგრაფიული გამოცემებია. ასევე გახლავთ უამრავი წიგნი მეცნიერების სხვადასხვა დარგის შესახებ, უცხოენოვანი ლიტერატურა და მხატვართა ალბომები, ლიტერატურა ფოტოგრაფიაზე, იმიტომ რომ ქველი ჩხატარაიშვილი ფოტოგრაფიით ყოფილა გატაცებული. ეტყობა ეს მამისგან გადმოვიდა ბატონ კახაზე ფოტოგრაფიის სიყვარული. მამას უდიდესი დამსახურება მიუძღვის შვილის განათლებაში. დედა ქალბატონი დოდო მახარაძე გახლდათ მედიცინის მუშაკი, რომელიც სისხლის გადასხმის სამოქალაქო სადგურის ჰემატოლოგიის განყოფილებაში მუშაობდა. დედა იყო, როგორც კახას სიტყვებით რომ გადმოგცეთ, დედას ხელი პროფესიას, დედისთვის ხელი არასდროს შეუშლია, რომ ყოფილიყო შვილების დიზაინერი. განსაკუთრებულად აღიქვავდა სილამაზეს და დედა და და ქალბატონი მაია აღმერთებდნენ ყველაფერს, რაც ხელოვნებასთანაა დაკავშირებული. და რა თქმა უნდა, ამ გარემოებებმა უდიდესი როლი ითამაშეს ჩემს სამომავლო შეხედულებებზე, ადამიანური თვისებების ჩამოყალიბებაზე და პროფესიაზე. აქვე მინდა აღნიშნო ჩემი გატაცება ძერწვისადმი. ბავშვობიდან უფრო მომწონდა პეიზაჟების ხატვა, დიდ ცნობილ მხატვართა ნამუშევრების ასლების გაკეთება. რაღაც პერიოდი მაშინდელ მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში დავდიოდი ძერწვის წრეზე. უკვე სამხატვრო აკადემიაში სწავლის პერიოდში აღმოვაჩინე საოცარი ტოლვა მქონდა ფოტოფირზე აღმებეჭდა ჩემი ქალაქის საყვარელი უბნები, ხედები და ეს ტოლვაც პროფესიად ვაქციე. ჩავაბარე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ფოტოხელოვნების ფაკულტეტზე. განსაკუთრებულად მიყვარს პორტრეტზე მუშაობა, როგორც ფერწერაში, ასევე ფოტოგრაფიაშიც. ჩემთვის უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება ადამიანთა სულიერებას. თითოეულ ადამიანში აბსოლუტურად განსხვავებული სულის სარკია, რომელზე შინაგანი ემოციები, განწყობა და ფსიქოლოგია ირეკლება. ნახოთ კიდევ ერთი ვიდეო, თუ შეიძლება, ბატონი კახას შემოქმედებიდან. I'm not afraid.
Моклет ვაგრძელებთ კახას ინტერვიუს. Ესე იგი, ნამუშევარი მაქვს ჟურნალ-გაზეთებში. რაღაც პერიოდი სახელმწიფო არქივის კინოფოტო ფონო არქივშიც ვიმუშავე. ძალიან სასიამოვნოდ მახსენდება პროფესიის არჩევა. ჩემი პირველი ნაბიჯები ნიკოლაძის სახელობის სამხატრო სასწავლებელში. ამ სასწავლებლის ჩემი საყვარელი ქანდაკების მასწავლებლის ქალბატონ ლამარა მესხის შთაგონებით არჩეული ფაკულტეტი იყო ეს ქანდაკების ფაკულტეტი, რომელმაც გაგრძელება სამხატრო აკადემიაში ჰპოვა. იქ კი ბატონმა გოგი ოჩიაურმა მომკიდა ხელი. აქ სამხატრო სასწავლებელში, ნიკოლაძის სამხატრო სასწავლებელში გამოყოფს კიდევ ლამარა მესხთან ერთად კიმი ტაბატაძეს, მეორე მასწავლებელსაც, და სამხატრო აკადემიაში ბატონ გოგი ოჩიაურთან ერთად, ესე იგი ლევან ხეიძე და ეთერ კაკაბაძე გახლდათ ბატონ კახა ჩხატარაიშვილის მასწავლებლები. არასოდეს დამავიწყდება მისი განსაკუთრებული მიდგომა და ეს პერიოდი ყოველთვის დარჩება ჩემი ცხოვრების საუკეთესო მონაკვეთად. დღეს ჩემი ძირითადი საქმიანობა მრავალმხრივია. კერძოდ, ერთნაირად მუშაობ როგორც ფერწერაში, ასევე გრაფიკაში და ფოტოხელოვნებაშიც. ახლახანს დასრულდა გამოფენა სალონ-რესტორან ზაზანოვაში. არ ჩერდები, ფოტოგრაფიაშიც მუშაობ. ახლო მომავალში ფოტოგამოფენის მოწყობას ვაპირებ. შემდეგი ფერწერული გამოფენა კი აუცილებლად ევროპაში მექნება. გვპირდება ბატონი კახა ჩხატარაიშვილი. ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, მე მინდა აღვნიშნო კიდევ ერთხელ, რომ აი დღევანდელი ჩემი სტუმრის მაგალითზე ბატონი კახა ჩხატარაიშვილი ახლა ზის და ხატავს. გრაფიკაში მუშაობს, შემდეგ გადაცემის დამთავრების ბოლოს აუცილებლად ნახავთ რა დახატა, რა შექმნა, და მე მინდა კიდევ ერთხელ იმას გაუსვა ხაზი, რომ არა აქვს მნიშვნელობა ადამიანს რანაირი შესაძლებლობები აქვს. მთავარი ყოველთვის არის ის, რანაირი სულიერება აქვს ადამიანს. აი სიღრმეა მთავარი, რის მიხედვითაც ადამიანი მერე ხედავს უკვე. აი ყველა სილამაზეს აღიქვავს, ადამიანები უყვარს, გარშემომყოფები უყვარს, სხვანაირად აღიქვავს. ანუ სული აქვს ძალიან სუფთა და ღრმა. მე თანხმებით ალბათ ხომ ქალბატონმა აია, რომ მნიშვნელოვანია ძალიან შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანებისთვის სულიერება. ისინი არიან ძალიან სათუთი ბუნების ადამიანები. ახლა თქვენ პირველად ქალბატონმაია, ჩემი გადაცემა არის აი ამ განსაკუთრებული ჩარჩოების განსაკუთრებულ ადამიანებზე და ვინც მისმენს და მიყურებს, იმათმა იციან სპეციფიკა ჩემი გადაცემის და იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც მომიწვევია და არ არის უცხო. და მე მგონი საზოგადოების ის შეგნებაც უკვე მივიდა იმ დონეზე, რომ განსაკუთრებული შესაძლებლობის ხალხი არიან ესენი და არა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები, რამე თუ ძალიან ბევრ შემთხვევაში ესენი უფრო მეტად აღიქვავენ ადამიანის სულიერებას და აი ნებისმიერ ყოფით მომენტებს, ვიდრე დანარჩენი
ჩვეულებრივი ადამიანები. პატივცემულო ტელემაყურებლებო, შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ გადაცემას იმედით გამოცდილი ხელები, ანუ ყველაფერი შეზღუდულ შესაძლებლობებზე. არ გადართოთ ახლა გადაცემის დრო, გადაცემაში მოვიდა რეკლამის დრო, ჩვენ მალე დაგიბრუნდებით. ანა კალანდაძე კითხულობს მანანა სურმავა. ყვავილების ღამე საიდუმლოს მქონე. ქალბატონო ანა, არ გახსოვთ მგონი. მობრიელე სანთლებს ისევ აქრობს ქარი. ქალბატონო ანა, დაგავიწყით არა. მაშტუმილი რა? ხანგრძლივი და მწველი გულგატეხისაგან. დამცველია ჩემი. ძველ ციხეზე მაღლა თეთრუბელთა ბოლოს არავიდეთ. დიახ. გაზაფხულზე მხოლოდ. ქართული პოეზია, მედია კავშირი, ობიექტივი. ბაატა ბურჯულაძე, გოგი ცაბაძე. ეს რა სიზმრებს ხედა დღეს რომ შენი დაბადების დღე იყო არ მიმიღებნეთა ვაივე ვარ ვახედა მომზეს როცა შენ ვერ ხედა ეს რომ შენი დაბადების დღე დადგეს არ მიმიღებნეთა ვაივე ვახედა მომზეს როცა შენ ვერ ხედა ეს რომ შენი დაბადების დღე დადგეს არ მიმიღებნეთა სუხიშვილები მუხრან მაჭავარიანი მურმანჯინორია რანაირად ფრთხვინოს სარაღვე ხო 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 ხმელეც როგორ ეხეთქება ზღვა არა სხვისი მისაბოძი რამ ჭირს თვალკი სხვა როცა მე შემომნატრის მე მიუბაძოს სხვას მე პატრონმა მე პატრონმა ამისთანა სხვის მე პატრონმა ამისთანა ცის თუ ღმერთი გწამს თუ კაცი ხარ სხვას მიუბაძო ვის რა გინდა რომ აქ არიყოს ენა იტყვის რას სიტყვა გინდა მარტო წვიმას აქვს სახელი ცხრა მე შენ გეტყვი არ გეყოფა სიტყვის მარაგი არა სხვის იმისაბაზე რამ ჭირს ქართული კლასიკა უკვდავია მედია კავშირი ობიექტივი გენერალ გიორგი მაზნიაშვილის ბიოგრაფიიდან სისხლიანი 1918 გენერალმა მაზნიაშვილმა თანამემამულეებს ასე მიმართა მამებო ძმებო შვილებო უჭირ სამშობლოს გვართმევენ ბათუმს თელ სამხრეთ საქართველოს ისევ თქვენი მჭადით, ცულით და ნაჯახით უნდა დაუხვდეთ მტერს და სძლიოთ. ხოლო სერგო ორჯონიკიძემ ასეთი შეთავაზება გაუკეთა ქართველ გენერალს. თქვენ იცით, რომ კანონ გარეშე დიყავით გამოცხადებული და ყველა კომუნისტს ჰქონდა უფლება მოეკალით, მაგრამ არ მოკლავთ. მენშევიკების გენერალო,
ოღონდ იბრძოლეთ ჩვენთან ერთად. Მე არც მენშევიკების გენერალი ვარ და არც ბოლშევიკებისა, მე საქართველოს გენერალი ვარ. გიორგი მაზნიაშვილის პასუხი. მაზნიაშვილი, ასეთ ადამიანებზე იდგა საქართველო. მედია კავშირი ობიექტივი. მიხეილ ჯავახიშვილის სიტყვა წარმოთქმული განაჩენის გამოტანის შემდეგ. მე უდანაშაულო ვარ. ქართველი ხალხისა და ჩემი სამშობლოს წინაშე არავითარი დანაშაული არ მიმიწვის. მაგრამ რადგან ზვარაკია საჭირო, მზად ვარ საქართველოს თავი შევწირო. თქვენ მე მომსპობთ, მაგრამ იმას ვერასდროს წაშლით, რაც დავტოვე. საქართველოს მიწა-წყალზე ისეთი მუხა დავრგე, რომლის ფესვებს ვერასდროს აღმოფხვრით. მიხეილ ჯავახიშვილი, ასეთ ადამიანებზე იდგა საქართველო. მედია კავშირი ობიექტივი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და თქვენ უყურებთ გადაცემას იმედით გამოწვდილი ხელები, ანუ ყველაფერი შეზღუდულ შესაძლებლობაზე. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარი გახლავთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, მხატვარი ადამიანი, ყველასთვის საყვარელი, თბილისელებისთვის განსაკუთრებით, ბატონი კახა ჩხატარაიშვილი და მისი და ქალბატონი მაია ჩხატარაიშვილი. მე მინდა ბარემ ამოვწურო აი ბატონ კახა შემოქმედებაზე. ესე იგი, პირველი პერსონალური გამოფენა ბატონი კახასი მოეწყო 1995 წელს, გაიხსნა 6 მარტს და დაიხურა 23-ში და შთაბეჭდილებათა წიგნიდან მინდა რამდენ 2-3 ამონარიდია ისეთი განსაკუთრებული პიროვნებების დატოვებული შთაბეჭდილებები. გახლავთ ეს გამოფენა ამაღელვებელია. მხატრობაც და ფოტოგრაფიებიც მოწმობს ავტორის ნიჭიერებას, მხატრულ ალღოს, მახვილ თვალს. მას ჯერ კიდევ შორი გზა აქვს გასავლელი, როგორც შემოქმედს. ეჭვი არ მეპარება, რომ ეს გზა ნათელი და სასახელო იქნება. ვახტანგ ბერიძე, 21 მარტი, ფიზიკოსი ბრძანდებოდა ეს ადამიანი. 2014 წლის 17 აგვისტო, გამოფენის შთაბეჭდილების წიგნიდან, შთაბეჭდილებათა წიგნიდან. ეს გახლავთ: ყოჩახ ძმაო კახა, ნიჭიერო ნაღდო მართალო, განსხვავებულო, იდღეგრძელე და გაგვახარა შენი შემოქმედებით. გურამ გომართელი, ჟურნალისტი და მწერალი. გამოფენა არტ გალერეა ვაკის შთაბეჭდილებათა წიგნიდან. კახა ჩხატარაიშვილი ულევი წყაროა კომპოზიციებისა და მყარი მხატრული ხელწერით. მიხარიამ, რომ შემართებით აგრძელებს მხატრულად აზროვნებას. არქიტექტორი გიგა ბათიაშვილი. ეს გახლავთ ვალერი კობახიძის პედაგოგიურ მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი, პროფესორი, პედაგოგიკის მეცნიერებათა დოქტორის შთაბეჭდილება. დავათვალიერე კახა ჩხატარაიშვილის ნაწარმოებთა პერსონალური გამოფენა. საოცრად მომხიბლა მისმა ცალკეულმა ნიმუშებმა, ზოგმა მათგანმა პიკასოს შედევრები მომაგონა. მთელი გამოფენა ახალგაზრდა მხატვრის დიდი ფანტაზიისა და წარმოსახვის მაჩვენებელია. ზოგ ნიმუშთან დიდხანს ვიდექი და ვერ შორდებოდი. რამდენი სიზუსტე და პროპორცია დავინახე მასში. როცა გამოფენაზე მივდიოდი, მე ველოდი მხატრული ფოტოგრაფიის ნიმუშებს, რომლებიც ადრე ნანახი არ მქონდა. აღტაცებული ვიყავი ავტორის საოცარი გემოვნებით. ახლა კი ფერწერამაც დამანახო ახალგაზრდა ხელოვანის უტყუარი ნიჭი და ფანტაზიის უნარი. ეჭვი არ მეპარება, რომ ჩვენი საამაყო მხატვარი მომავალში კიდევ მეტად გვასახელებს და საპატიო სახით წარმოდგება გამოჩენილ ქართულ ფერწერთა და გრაფიკოსთა შორის. ღმერთი იყოს მისი შემწე. დიდი სიყვარულითა და აღთქმით, ვალერიან კობახიძე. ქალბატონო მაია, თქვენთან როგორც დასთან, ოჯახის წევრთან, თქვენ უფროსი ბრძანდებით კახაზე და აი ჩვენ ნახეთ ახლა კახას შემოქმედება. ვისაუბრეთ, წავიკითხე მისი ინტერვიუ. ნუ ყველაფერი გავიგეთ, ესე იგი, რა ისწავლა, რა დაამთავრა, რაში მოღვაწეობს. სამი მიმართულება აქვს კახას: გრაფიკა, ფერწერა და ფოტოგრაფია. აი ახლა მინდა ვისაუბროთ კახას პიროვნულ თვისებებზე.
როგორია კახა? აი კახას პიროვნება როგორია? Ну, ეხა არა, იმიტომ რომ ჩემი ძმაა. Да. რა თქმა უნდა, მე შევეცდები რომ ობიექტური სურათი დავხატო, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ეს არის ძალიან გულისხმიერი, კეთილი, კეთილგანწყობილი ყველასადმი ადამიანი. არის ძალიან როგორ გითხრათ, განათლებული და ამ განათლებაში თქვენ აღნიშნეთ რომ დიდი წვლილი მიუძღვის რა თქმა უნდა მამას. Я და არა მარტო მამას, იმიტომ რომ თვითონაც ესე იგი ერთია რაღაც მიაწოდო შვილს განათლება ასწავლო რაღაც და ის, მაგრამ თავარია როგორ აითვისებს და როგორ განავრცობს მას. უყვარს წიგნის კითხვა, ну ძალიან და ძალიან აინტერესებს ისტორია მანქანების და ეს მამაკაცების ის არის რა თქმა უნდა მანქანების და აი სამხედრო თვითმფრინავების და ტანკების ასე ვთქვათ ისიც ის თემი ისტორია ყველაფერი ამის გარდა ამისა ხელოვნება, ну თავისთავად რა თქმა უნდა თვითონ ხელოვანია და ხელოვნება რო არ აინტერესებს ეს არ შეიძლება. ხო და ჩვენ იმდენად ბევრი წიგნი გვაქვს სახში და გვქონდა ბავშვობიდან და ეხლაც გვაქვს განსაკუთრებით აქცენტი ხოლმე იყო აი ამ ხელოვნების ნიმუშების ჩვენებაზე კახასთვის და არა მარტო კახასთვის, ჩემთვისაც რა პატარები რო ვიყავით. მე რა ჩვენ ცხოვრობდით რუსთაველზე ოპერის გვერდით. და ესეც ერთ-ერთი ის იყო მნიშვნელოვანი მომენტი ჩვენთვის, რომ ახლოს იყო ეს ყველაფერი და ყველა დაწესებულება, ესეთი კულტურული მუზეუმი, გალერეა, თეატრი, კინო, ну, вообще ოპერა. ხო, ოპერაში გავიზარდე შეიძლება ითქვას მე და ასე რომ ზუსტად ოპერის გვერდით ცხოვრობდით და ასე რომ აი ეს ყველაფერი ჩვენთვის იყო ყოველდღე კვირაში კინოში დავდიოდით რამდენჯერმე ოპერაში სპექტაკლებზე თითქმის რამდენჯერ აი ჭინჭრაკა მაგალითად 6-ჯერ გვაქვს ნანახი. დია. ხო. მიუხედავად იმისა რომ აი ცუდად ესმოდა კახას და კახას თავარი ეს ის არის რომ ძალიან დაბალი აქვს ესე იგი ეს სმენადობა. სმენადობა და აპარატი ძალიან გვიან გაიკეთა მან. ბავშვობაში არ ატარებდა აპარატს და არც იყო მაშინ ესეთი აპარატები და მიუხედავად ამისა, ну აი ყველაფერს мама აკეთებდა ისე და დედაც რა თქმა უნდა, მაგრამ მამის როლი განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ ესე იგი კახას მიეღო რა შეიძლება ფართო განათლება, ფართო ყველაფრის მომწველი თუ შეიძლება ესე ითქვას და მუზეუმში, აი სახელმწიფო მუზეუმი რო არის ჩვენი, აგერ ჯანაშიას სახელობის, თითქმის ყოველ კვირას დავდიოდით აქ. კვირა დღეს ან აქ თუ აქ არ დავდიოდით მუზეუმში, დავდიოდით ზოოპარკში. თბილისის ზღვაზე. ეს იყო ჩვენი აი რაღაც თბილისში რაც შეიძლება და მაშინ ესე ვთქვა ყველაზე ესეთი ადგილები, ну გვენახა და ეს ეროვნული მუზეუმი ზეპირად ვიცოდით. სად რა იყო, რა ექსპოზიცია იყო, თუ რა მეიცვლებოდა იმასაც ნახულობდით. ანუ ბავშვობიდან იყო ძალიან დაკვირვებული, ნიჭიერი. ნიჭიერი და ისეთ როგორი იყო? მოაზროვნე ბავშვობიდან. ჩვენ რა თქმა უნდა ეხლა ესე იავარდით არ ყოფილა ეს ყველაფერი მოფენილი ჩვენი ცხოვრება გამომდინარე მის მდგომარეობიდან. ძალიან დიდი პრობლემა იყო სკოლაში მისი მიღების პრობლემა. იმიტომ რომ ძალიან ცუდად ესმოდა და სკოლა არ იღებდა სკოლები და ну ბოლოს გადაწყდა რომ 56 სკოლა ჩვენთან ახლოს იყო. და გერმანული ისწავლებოდა იქ და ну და როგორც უცხოენა და რუსული და ну мамаჩემა ძალიან კარგად ცოდა რვა ენა, მაგრამ გერმანული განსაკუთრებით ყველაზე კარგად და ну გადაწყდა იმ სკოლაში შეგვეყვანა. Ну, პირველად დათანხმდა, მე რაღაცა ეს გაუჩნდა, რომ აი 1 სექტემბერს, რომ აი რაღაცა არ მიუხედავად იმისა, რომ ეს ეზოში გავიზარდეთ, რომ არავის კათვის, კახასთვის ამ შეურაცხყოფა ამ თავის მდგომარეობიდან არ მიუყენებია ბავშვებს ან რაღაცა, მაგრამ მაინც გაუჩნდა ის, რომ აი იქ რო რაღაცა ეს მე რო ცუდად ვლაპარაკობ, რადგან ცუდად ესმოდა შესაბამისად ცუდად ლაპარაკობ, ხო? და ამიტომ რაღაც ის კომპლექსივით გონდა ესეთი და არ წავალო სკოლაში გამოაცხადა. Ну, იყო ტრაგედია ეხა ჩვენთვის და შემდეგ ერთადერთი რამაც ეს შეცვალა მისი ეს ვთქვათ პოზიცია, ეს იყო რომ დედა მუთხრა რომ დედის ძმა ბიძა ჩვენი რომელთანაც ჩვენ ერთად ცხოვრობდით ერთ სახლში, რომ იაგორი ერქვა და იას ვეძახდით, რომ ია ბიძია დადიოდა მაგ სკოლაშიო და იმდენად უყვარდა ეს ია ბიძია, რომ გადაწყვიტა რომ იმის ხათრით ესე იგი წავიდეს სკოლაში. წავიდა სკოლაში და ну მეორე ჩვეულებრივად დაიწყო სწავლა. და მე რაღაც გარკვეულ პერიოდის შემდეგ რაღაც მოხდა, არ ვიცი მე ვისი ბრალი იყო კონკრეტულად, რომელი პედაგოგის ან დირექტორის ან რაღაც გადაწყდა რომ უნდა წაიყვანეთო ეს ბავშვი.
Ну, мере შედგა დიდი ეს არა ქვია, ასე ვთქვათ, განათლების სამინისტროში კომისია. მივიდნენ სკოლაში, ჩვენ ძალიან ვიულობდით, რა თქმა უნდა. წაიყვანეთ, იმიტომ რომ წაიყვანეთო, ესეთი ის იყო, რომ ყრუ მუნჩთა სკოლაშიო და ამ დროს მთელი ბავშვობიდან мама და დედა და ის რომ დაალაპარაკდეს, კარგად ილაპარაკოს, თუნდაც ესმის, მაგრამ მაინც რაღაცა ამაზე მუშაობდით და უკაც რავად ზარია ეთერში, გისმენთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით, მოგესალმებით. გამარჯობა. ხალბატონო, ძალიან ეხლა მე გავიგე მაგ ეთერში ხალბატონი დოდო მახარაძის აი ესე მომესმა რა, სულიად შემთხვევით, რომ ხალბატონი დედა ბრძანდება. დია? ხო. გარდაიცვალა, ბრძანდებოდა. აუ. დია. მეწყინა რა. იმიტომ ეს ძალიან გულისხმიერი, ძალიან აი ხალბატონი იყო, რა ბევრჯერ ამიღია სისხლი, მე სისხლის გადასხვის ინსტიტუტში იყო და ძალიან აი არ ვიცი რა, აი ქართველი ადამიანის, ქართველი ქალის განსახიერება იყო ესე რომ ვთქვა რა. დია, ნამდვილად. ძალიან გული დამწყვიტეთ ახლა მე თქვენ ეგრო მითხარით, იმიტომ რომ არისო იმასაკის და იმის რომ ესეთ რაღაცა შემთხვევოდა მას რა. აი ეს რომ მოვისმინი ახლა, აუ როგორ მეწყინა რა. თქვენ ნაწილში ამყოფოს და აი ეს ახლა მხატვრობა, რა ვიცი მე ვერ ვერ ვქე, უბრალოდ ხალბატონი ძოცს სახელი რო გავიგე. ხალბატონი დოდოს ვაჟი გახლავთ, ბატონი კახეთში. ვაჟი გახლავთ და ვაჟი საოცრებად მისნარი, მისი გაზრდილი ესეთი იქნება და რა თქმა უნდა. უღმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ხალბატონო მაიკო, აი თქვენი აზრი მის შემოქმედებაზე. რა ვიცი, მე მაგალითად ახლა მე მომწონს მის შემოქმედება ახლა. ხო, ახლა შეიძლება მე სუბიექტური ვარ, რა თქმა უნდა, მე დავარდა მეთუმეტეს ის, მაგრამ ის რა ქვია, მაგრამ ისეთ რა არის, რაღაც განსხვავებულია და თითქოს ადარებენ პიკასოს, თითქოს მაინც მე მგონი, ახლა მიაგნო თავისი რაღაცა ხაზი აი ამ ხატრობაში, ხას რაღაცა მისეულია, მისეული აღავს არავის, გავს თანდათან თავნე მისი, აი ყველა მიხვდები იმ თუთასო რომ ეს კახას ნახატია, ეს არის გრაფიკაშიც და ეს არის ფერწერაშიც და ეხა ფოტოხელოვნებას რაც შეეხება, ნუ мама იღებდა გადასარევად ფოტოებს და ეთყობა ეს გენები მაინც თავისაშრება და აკადემიაში სწავლის დროს დაინტერესდა ამ ფოტოხელოვნებით და რა ვიცი, კონკურსებშიც არის გამარჯვებული. ამ რაც შეეხება ხატვით, გამოფენები ქონდათ კოლექტიური, რა თქმა უნდა, ჰოლანდიაში, აზერბაიჯანში იყო რამდენიმე წლის წინ ფესტივალზე, ხატვათა ფესტივალზე. ну, ეხა ისინი ამყოფია ევროპის სხვა ქვეყნებში არაგამოფენებით, მაგრამ და ყველგან ესი პრაქტიკებიც მათი რო დაამთავრეს, ამთავრებდნენ აკადემიას, ქონდათ ლენინგ, მაშინდელ ლენინგრადში, ეხლა სანქტ-პეტერბურგში. და ну, იქიდან რა ვიცი, ძალიან კმაყოფილი ჩამოვიდა, იმიტომ რომ იმდენად ახლობელი იყო ეს მის ყველაფერო, როგორც მისი დამხანაგები ამბობდნენ, ერმიტაჟიდან არ გამოდიოდა და ყველაზე ბევრი ციგნები კახამ წამოიღო იქიდან ხელოვნებაზეო. და ყველაზე კარგი ციგნებიო. რა ვიცი, არის დაკურვებული ძალიან და არის თავის ხელოვნებაში, აი ცით როგორ არის, თითქმის ყოველ დღე თითქოს აი რაღაც უნდა შეასრულოს აუცილებლად, უნდა დახატოს რამდენიმე გრაფიკა. და რა შეეხება დიდ ნამუშევრებს, კახას აქვს სახელოსნო, კარგი დიდი სახელოსნო, რომელიც სხვათა შორის სტუდენტი იყო მეფსე კურსის, როდესაც გახდა ხატვართა კავშირის წევრი და მაშინ სახელმწიფომ უფასოთ, ესე იგი, უბოძა მას ეს სახელოსნო და იქ მუშაობს დიდ ნამუშევრებზე, ეს სახში ვერ მუშაობს იმadze და მაგრამ სამწუხაროდ ახლა ერთი პრობლემა შეგვექმნა, რომ ის ნამუშევრები, მისი ის დიდ ნამუშევრები არის სრულდება მუყაოზე. დია. და ადრე შემოდიოდა საბჭოთა კავშირის დროს და ადრე უფრო კარგი ხარისხის მუყავო იყო, ხაოიანი რაღაც, ისეთი რომელსაც აი ეს პასტელით რო ხატავს ეს. კილოს როგორ ხასიათებს ხაო. როგორია თითქოს აი ნაჭერზეაო ესე გონია, ხავებდიაო რო ნახულობენ ამ ნახატებს, ან ნახატებს ახლოდან და ეხლა აღარ შემოდის და ძალიან განიცდის, იმიტომ რომ ამდენი ხანი არ დაუხატია, იმიტომ რომ ვერ ვიშოვეთ მუყაო. არ არის ის მუყაო. ეხლა იშოვა რაღაც მუყაო თეთრი, ეხლა უნდა რაღაც ჩაუტაროს თავის ისა თუ მიიღებს ის მუყაო იმ პასტელს, გააგრძელებს მუშაობას და ძალიან წუხს, იმიტომ რომ უყვარს ეს მუშაობა. ამის ის არის, არ ვიცი მე, ხატვა, ჩართავს მუსიკას, ხატავს.
და ნუ მაშინ უკვე შეიძლება ითქვას რომ შურს ეგეთი ადამიანების რა ეხა მე კეთილი შურით იმიტომ რომ აი გამოთიშულია ყველაფერს რა იმ მომენტში ქალბატონო მაიკო მე მინდა აუცილებლად აღნიშნოთ ის ფაქტი რომ მე ვიცი რომ ბატონი კახა დაესტრო საგურამოში არსებულ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვთა სახლში მიიჭიეს კახა როგორც ცხეთის ახალმა არჩეულმა მერმა და მისმა თანამშრომლებმა უკაცრავად ძალიან დიდი ბოდიში ზარია კიდევ ეთერში გისმენთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით გამარჯობათ გენაცალე აი ქალბატონი მაიას მინდა რომ მოგისხა გადავცეს მილესალმო ნაი თანაკურსელები ვიყავით უნივერსიტეტში პირველ კურსიდან ერთად დავამთავრეთ ისტორიული ფაკულტეტი ხო და მინდა უთხრა რომ ვინც ვარ რა გიქაშვილი ვარ ნანა პირველი ჯგუფის ინვალიდი ვარ ეს უსინათლო და რა მიხვდება ალბათ ხო და ეს დიდი მადლობა როგორ ახა მადლობთ მე შილიშვილები მყავს უკვე გაიხარე კარგით დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის ხო რა მოგისმენთა გავიგე ძალიან გამეხადა ამიცოცხლ და გულივეთქი როგორ მე უნდა შევეხმიანო დიდი მადლობა გაიხარეთ უღრმესი მადლობა და მიიწვია ქალაქ ცხეთის მერმა და მისმა აპარატმა მიიწვია ხახა როგორც შეზღუდულების მქონე პირი ასევე საგურამოში არსობს ესეთი დღის ცენტრი მე მგონი ეს სწორად ვამბობ თუ დღის აი ეს დაახლოებით ესე ცალთაური ხა უცებ გადამავიწყდა სადაც არიან დღე მიყავთ მშობლებს დილით ახალგაზრდების ზოგი დიდია ზოგი ნუ 18 წელი და რაღონის ძიება ჩატარდა და იქ მიიწვიეს კახა და კახა ესე თვითონ მერიამა საჩუქრები მიუტანა ბავშვებს და ახალგაზრდებს და ბავშვებს და ნუ კახა ჩაუტანა საჩუქრად თავისი ორი გრაფიკა ასევე მე ვისაუბრე მათ მშობლებთან ბავშვების მშობლებიც ესწრებოდნენ ამ ღონისძიებას და კახამ დადილ ესე იგი დაურიგა ფურცლები და მისი თანდასწრებით ხატავდნენ და რაღაც აი პატარა შენიშნებს აძლევდა სურათებს უღებდა და რაღაც ძალიან მე მგონი ისინი ჩვენ ძალიან კმაყოფილები წამოვედით იმ ხრივ რომ აი რაღაცა პატარა რაღაცა სიხარული შევიტანეთ აი ამ ადამიანების ცხოვრებაში და მე მგონი არც ისინი დარჩენილა ნუ კმაყოფილონ ჩვენ იქნის რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია როცა აი ასეთ სახლებში ეს სტუმრება ნებისმიერი სტუმარი უყვართ ძალიან და უყვართ სიახლეები შეზღუდული შესაძლებლობის ლექსებიც გვითხრეს იმათ თქვა რომ ძალიან ესეთი თბილი შეხვედრა გამოვიდა ძალიან თბილები არიან კი მე მაქვს ურთიერთობა შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანებთან ნუ ჩემი ცხოვრების ნაწილი არის ეს მხარე და რა თქმა უნდა, მათ უხარიათ აი ეს საზოგადოებიდან ყურადღება და რას ვთავარია ის რომ ვიღაცა მივიდეს მათთან, დაინახონ რომ სიყვარულით მოვიდა, რომ აი არ იგრძნონ ზღვარი მასა და აი გარემოს იქით რაც ხდება იმათი გარემოს გარეთ, რომ თავი იგრძნონ ისეთივე ნაირ სრულფასოვან მოქალაქეებად როგორც ყველა დანარჩენი. მეც რატომ წავედი ახლა? შეიძლება მარტო კახა წასულიყო და მისულიყო, მაგრამ მე წავედი სპეციალურად წავედი მასთან ერთად, როცა დაპატიჟეს კახა, რომ მე მინდოდა მე გავსაუბრებოდი მათ მშობლებს. რომ არავითარ შემთხვევაში ბავშვი რომელსაც რაღაცა ნაკლი აქვს ან რაღაცა პრობლემა აქვს არ უნდა ჩაკეტონ სახლში. ახლა რომ ესე არ გაზრდილიყო ჩვენს ოჯახში ასე ლაღად, ასე აი ესეთი გარემოში რომ საბავშვო ბაღი, სკოლა, ამდენი არავითარი შეზღუდვა და უშუალოდ ყოველას უყარდა ეზოში ფეხბურთის თამაში იყო თუ რაღაც, აი აბსოლუტურად ყველა ფერში თბილისში მე არ ვიცით, არ მეგულება ადამიანი ვინც კახას იცნობს რომ არ უყარ ნუ ახლა ყოველ შემთხვევაში რა თქმა უნდა. მე სამაგეროდ მე გეტყვით ქალბატონო მაიკო, რომ ნუ ეხა თქვენ მოყევით თქვენი განცდები როგორც დედმამიშვილის ოჯახის წევრის, მაგრამ მე მინდა აღნიშნო ჩემი მხრიდანაც, იმიტომ რომ მე ვარ კახას მეგობარი და ძალიან ბევრი მეგობარი ყავს კახას და ქალაქში არ ვიცი არ მეგულება ადამიანი რომელმაც არ ცოდეს კახა ჩხატარაიშვილი ვინ არის და ყოველთვის დიდი სიყვარულით და პატივისცემით სარგებლობს. მე მაქვს კიდევ ერთი ვიდეო თუ შეიძლება ვნახოთ. მე ვინც და მირე
Aha. Моклет миси намушавреби мотавсебулия мсофлиос мравал интернет каталогши 2004 წელს საფრანგეთში მიმდინარე ინტერნეტ კონკურსში დაიკავა პირველი ადგილი რის შედეგადაც მისი ნამუშევრები მოხვდა ფრანგულ კატალოგში მასალა მის შესახებ არის ონლაინ ენციკლოპედიაში სტატია მის შესახებ შეტანილია თანამედროვე ქართულ მხატვართა და ხელოვნებათმცოდნეთა ბიოგრაფიულ ლექსიკონში და თანამედროვე ქართულ ხელოვნებაში აგრეთვე მოთავსებულია სხვა კატალოგებშიც მე წეღან გადაცემის დასაწყისში აღნიშნე რომ ბატონი კახა იჯდა დაჯდა, რა თქმა უნდა, გვესწრებოდა და დაიწყო მუშაობა გრაფიკული და მე მინდა გაჩვენოთ რა შექმნა მან გადაცემის მსვლელობის დროს
და მისახსოვრა. აი შეხედეთ, ბწყინვალე გრაფიკა. ბწყინვალე გრაფიკა. უღრმესი მადლობა ბატონო კახა, ძალიან დიდი მადლობა. მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ, ჩემო კარგო, გადაცემაში მობრძანებისთვის. ქალბატონო მაია, თქვენს ძალიან დიდი მადლობა, რომ მობრძანდით და აი ესე მომეხმარეთ, ასე ვისაუბრეთ ორივე ერთად ბატონ კახაზე, რა თქმა უნდა. და პატივცემულო ტელემაყურებლებო, რადიო მსმენელებო, მოიძიეთ ინტერნეტში ბატონი კახა ჩხატარაიშვილის შემოქმედება, ხვალ ეროვნულ ბიბლიოთეკაში სხვათა შორის გამოფენა იქნება ბატონ კახა ჩხატარაიშვილის ნამუშევრების სხვა ხელოვანებთან ერთად და ამ გამოფენას ემთხვევა ქალბატონ ნან პოეტ ქალბატონ ნანა ცინცაძის პოეზიის საღამო. დიახ, გისმენთ. 90-იან წლებიდან კახას და არის ხვალ არის ქალბატონ ნანას შემოქმედებითი საღამო, უფრო სწორედ, და რადგან ეს საღამო იქ არის წარმოდგენილი იქნება ის მხატვრები, რომლებმაც გააფორმეს მისი წიგნები, მათ შორის არის კახაც. მათ შორის არის კახაც. ძალიან სასიამოვნოა. პატივცემულო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო, მე მომავალ კვირამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ.